Randomime tuci coaliția cartului oțnebis centralul opisii David Saganidze განცხადებას გააკეთებს ჩვენ მის ბრიფინგს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. Კობა დავითაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის რიგებს ტოვებს და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას აპირებს. დეპუტატმა საკუთარი გადაწყვეტილება სპეციალურ ბრიფინგზე განმარტა. ხალხის პარტიის ლიდერი უკმაყოფილოა სასამართლოს გადაწყვეტლებით, რომლითაც ბაჩუ ახალაიას სამ ეპიზოდზე ბრალი მოეხსნა. დავითაშვილი ამბობს, რომ ახალაიას გამართლების დემოკრატიის გამარჯვებად გამოცხადება მისთვის კატეგორიულად მიუღებელია. დეპუტატს თანაგუნდელებთან უთანხმოება სხვა საკითხებზეც ჰქონდა. კოალიციის ყოფილი წევრი ხელისუფლების კურსის უნიათობაზე საუბრობს. Ეს გამართლების გამოცხადება სასამართლოს დამოუკიდებლობისა და დემოკრატიის გამარჯვებად კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის. ახალაიას გამართლება არ არის დემოკრატიის ზეიმი და გამარჯვება. Ეს არ არის ჩვენი მთავარი დაპირება, რომელიც ჩვენ შევასრულეთ და თურმე კიდე უნდა დავპირდეთ, რომ ასეთი დამოუკიდებლობა შენარჩუნდება. საქართველოში სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. Mă uit la რომ ეს გადაწყვეტილება არის დაცინვა იმ ხალხისა, ვინც დღემდე ელის სამართლიანობის აღდგენას. Ვინაიდან ჩვენ შორის ვხედავ სისტემატურ უთანხმოებას ქართული პოლიტიკის ფუნდამენტურ საკითხებზე, მე ვტოვებ საპარლამენტო უმრავლესობას და ამ უთანხმოების გადაწყვეტას ვანდობ ქართველ ხალხს უახლოეს საპრეზიდენტო არჩევნებზე, სადაც გეგმავ თქვენს მიერ გატარებული კურსისგან დიამეტრალურად განსხვავებული პროგრამით გამოსვლას. Და ჩემი ამოცანა არის გულწრფელად გადასინჯვა იმ კურსისა, რომელიც აქვს ხელისუფლებას, კურსისა ყველაფერზე თვალის დახუჭვისა და იმ კოჰაბიტაციისა, რომელიც მიუღებელია საზოგადოების უდიდესი ნაწილისათვის. რიგითი ადამიანების, ხალხის ინტერესი დაუპირისპირდა ბიზნეს ცალკეულ ჯგუფების ინტერესებს. Ერთ შემთხვევაში ეს იყო შრომის კოდექსი, როდესაც ორჯერ მოხდა გადახრა დასაქმებულების საზიანო დამსაქმებლების სასარგებლოდ, ორჯერ მთავრობიდან მოდიოდა ეს ინიციატივა. Შემდეგ იყო სურსათის უმნელობის კანონი, როდესაც გლეხების ან თუნდაც მცირე მეწარმეების ინტერესები კვლავ გვერდზე იქნა გაწეული, თქვათ სასაკლაოების მეპატრონების სასარგებლოდ. Შემდეგ იყო სადაზღვეო კომპანიების ინტერესების პაციენტებზე და ექიმებზე მაღლა დაყენება, რომელიც ჩვენ ჯანდაცვის სფეროში შეინიშნება და რომლის თაობაზე არაერთხელ მისაუბრია და სამწუხაროდ ეს ტენდენცია კვლავ სახეზია. Სულ ბოლოს იყო ეს ცნობილი იფოთეკარების ამბავი. Ეს მინიმალისტური გადაწყვეტილებაც კი, რომელიც ძალიან მცირე და ოდნავ შეღავაც მისცემდა ადამიანებს, შეჩერებული იქნა მთავრობის ჩარევით და არ იქნა საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული ამ საკითხზე. Ჩვენ ხალხმა აგვირჩია პარლამენტში, მე მესმის, რომ ჩემი კოლეგების უდიდეს ნაწილს, მათ შორის მეც, გვაქვს უზარმაზარი პატივისცემა ბიძინა ივანიშვილის მიმართ. Ეს კაცი რო არ ყოფილიყო, ბუნებრივია ჩვენ არც საპარლამენტო უმრავლესობაში ვიქნებოდით, არც დემოკრატიულ არჩევნებზე ვიოცნებებდით და ალბათ სადღე, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ თავშესაფრის ძიებაში ან საკანში უკეთესი ადგილის მოპოვებაში ვიქნებოდი დაკავებული. მე ძალიან კარგად მესმის და მესმის ჩემი კოლეგების, რომელიც მას ძალიან დიდ ანგარიშს უწევენ და მეც უწევ. მაგრამ ჩვენი უფროსი არ არის მარტო ბატონი ბიძინა, ჩვენი უფროსი ხალხია.